მოგესალმებით, კიდევ ერთხელ ეთერშია გადაცემა მოკლე ჩართვა, როგორც იცით, ეს არის გადაცემა, სადაც თქვენ გაქვთ საშუალება გამოთქვათ თქვენი მოსაზრებები და გაუზიაროთ ისინი სხვებს. ჩვენ დღეს ვისაუბრებთ, რა არის პრიორიტეტი თბილისელებისთვის, შევეცდებით გავარკვიოთ თქვენთვის. ძალიან ხშირად, როდესაც არის საუბარი ამა თუ იმ სკვერში ან სადმე რეკრეაციულ ზონაში, რატო შენდება რაიმე შენობა, მთავრობას და სხვას აქვს პასუხი, რომ ეს ნებართვები უნდა გაიცეს, იმიტომ რომ შენებლობები იწვევს ეკონომიკურ განვითარებას, ინვესტიციებს და ასე შემდეგ. ძალიან ხშირად ინვესტიციების და ეკონომიკური ეფექტის გამო ამას ეწირება ვთქვათ პარკები და სკვერები. ჩვენ გვაინტერესებს თქვენთვის, თუ ასეთი არჩევანი დგას, წესით არ უნდა იდგეს ასე არჩევანი, მაგრამ თუ დგას ასე არჩევანი, თქვენთვის რა უფრო მნიშვნელოვანია, მშენებლობებით მიღებული ეკონომიკური ეფექტი თუ ეკოლოგია და გამწვანება? დაგვირეკეთ და გამოთქვით თქვენი მოსაზრებები, თუმცა მანამდე მოდით ნახოთ ქუჩის გამოკითხვა. გამწვანებოდა ეკოლოგია გენდაცვალა. რატომ? იმიტომ რომ გამწვანებაში არის ძალიან ბევრი რაღაც, ბუნება რაც ადამიანისთვის ძალიან სასარგებლო და საინტერესოა. მე მგონი გამწვანებას უფრო დიდი მნიშვნელობა აქვს ამ პერიოდში ხა ჩვენთვის. ჯობია რომ მე პირველ რიგში ვიზრუნოთ გამწვანებაზე, ეკოლოგიაზე და მშენებლობა მეორე რიგში. ორივეს საჭირო. გამწვანება უფრო მნიშვნელოვანია ბუნებასთან დაკავშირებით არის. თუ მშენ აღაშენეთ ყველაფერს და არ დაჩება არაფერი მწვანე, მაშინ რისთვის აღაშენეთ? იმისთვის, რომ ადამიანი იყოს კომფორტულად და ეკონომიური რაღაც პლუსი ავიღოთ, ხო? და თუ მაგალითად სულ წინწვანეს გადავალთ, მაშინ ქვის ხანაც ახლოს არის. და ვფიქრობ, რომ უბრალოდ უნდა გადავანაწილოთ. გამწვანება და ეკოლოგია. გამწვანება და ეკოლოგია. ბატონო. იმიტომ რომ ჯერ ისედაც რას უსუნთქავთ, აი ჩამოიშალაქ თები, ვეღარ იკავებს. ხეები რო ყოფილიყო იქ, ბუნება რო ყოფილიყო, არ ჩამოიშლებოდა ესე ადვილად. გამწვანება და ეკოლოგია. ბატონო. ჰა? ბატონო. მეტი ჟანგბადი იქნება, მეტი ისმის ბავშვების გაყვანის საშუალება იქნება. ჩემთვის გამწვანება და ეკოლოგია ძალიან მნიშვნელოვანია, ვინაიდან ბიოლოგი ვარ. ორივე ალბათ, ორივე მნიშვნელოვანია. გამწვანება და ეკოლოგია რა საკვირველია? ჯასკერ ჯამთელობა უპირველეს ყოვლისა, მაგრამ ამიზან ჩვენ ვერ მივახდეთ, თუ თბილისის გეგმა არ დაიდო. იმიტომ რომ ვისაც ადუნდა იქ აშენებს, მაინც თბილისის ცენტრში ძალიან ბევრი მშენებლობები მიდის. ვაშასე ასეთია მოსაზრებები ჩვენი თანამოქალაქეები. თქვენ რას ფიქრობთ? თქვენთვის რა არის უფრო მნიშვნელოვანი, თუ საკითხი ასე დგას? მშენებლობებით მიღებული ეკონომიკური ეფექტი თუ გამწვანება და ეკოლოგია? გამარჯობა, გისმენთ. ალო. დიახ, გისმენთ. გამარჯობა, მე რა. ესე იგი, ცოტა ესეთი უცნაური დასმა კითხვის, ან ის, ან ის, რატო? ხო, ასე არ უნდა იდგეს საკითხი, მაგრამ ძალიან ხშირად სამწუხაროდ ეცერება ჩვენს ქალაქში. არა, იმიტომ რომ დღეს 21 საუკუნეა და ჩვენ ჩაკეტილები ვართ სამწუხაროდ, ესე იგი, მარტო ის ვიცით, რა ქვია, შოპინგები ვიცით, საზღვარგარეთ და ტექნოლოგიებია დღეს ისეთი, რომელიც საშუალებას იძლევა ელემენტარულად, რომ დაცული იყოს ყველა ეკოლოგიური ნორმებით მშენებლობის დროს, არ იყოს ზარალი მიყენებული ეკოლოგიისთვის, ბუნებისთვის და საზოგადოებრივი სივრცეებით იყოს. უამრავი ქარხნების ტერიტორიებია ყოფილი რაღაცა, სადაც შეიძლება. ხო, ხო, ფაქტია, რომ სკვერებში აშენებენ ხოლმე რაღაცას. იმიტომ რომ იმ ინვესტორს უნდა სადღაც ამას ადგილზე დადგა შენობა და ასე შემდეგ. ალო. ხო, აი იმ ინვესტორს უნდა რომ ამას ადგილზე დადგა შენობა. არა, მაგათია, მაგრამ ინვესტორს მაინდამაინც იქ მომეწია. შეიძლება უნდოდეს, მაგრამ წინასწარ უნდა იყოს ჩადებული, სად შეიძლება რა არის საზოგადოებრივი სივრცე და რამდენი ადამიანი გამოდის აი საზოგადოებრივი სივრცის დასაცავად დააკვირდი. მარტო ის, ვისაც უშუალოდ იქ ცხოვრობს და თქვა ეკოლოგიის მწვანეები და ისინი. თუ ეს თავრობა გაგიკეთებს იმას, რისი უფლებასაც მისცემ. აბა მთელი საზოგადოება, როგორც დღეს დაირაზმა, დაირაზმოს და მოითხოვოს, რომ ჩვენ გჭირდება საზოგადოებრივი სივრცეები, ხო? ეს მარტო პარკები არ არის, იქ ბასეინებიც არის, ათასი რაღაცა არის და ელემენტარულად უცხოეთში ნახონ როგორ კეთდება ეს ყველაფერი. შენებლობა აუცილებელია, კაცო, იზრდება მოსახლეობა და შენებლობა აუცილებელია. უნდა იყოს ზონებად დაყოფილი, საჩელება 3-4 სართულიანი შენობის აშენება, საჩელება 16 და 18 სართულიანი აშენება. არ შეიძლება ესე რომ ჯუნგლებში ვართ, ჯუნგლების კანონით ცხოვრობთ. არ შეიძლება. კარგი, დიდი მადლობა. კიდევ ერთ მაყურებელს მოუსმინოთ. გამარჯობა. გამარჯობა, ბატონო მე. დიახ, თქვენ რას ფიქრობთ? დაგვიგინოთ ახლა რომ დავსვათ კითხვა. მსგავსად რომ რომელია პრიორიტეტი, თქვა, შაქარი თუ მარილი? და ამაზე გამოკითხვა ჩავატაროთ. ახლა ვიღაცა შაქარი უჩვენებს, ვიღაცა მარილი, მაგრამ ორივე საჭირო არის.
კი ბატონო, მესმის, მაგრამ როცა ასე დგას არჩევანი, მაგალითად ინვესტიციურად თქვენ ხო ხედავთ რომ ჩვენს ქალაქში ხშირად დგება ასე საკითხი, რომ სკვერში ან სადღაც პარკში რატო აშენებთ რაღაცას, რატო გაეცით ნებართვა, იმიტომ რომ ნუ ინვესტორი ითხოვს იქ უნდა აშენება და სხვაგან არდებს ამ ფულს და ამ ფულის დაკარგვას ინვესტიციას ქალაქს ურჩევნია რომ გასცეს ნებართვა. ამაზე არის საუბარი. ხო, მივიდივარ ახლა მაკეთკენ. ანუ ასე შემთხვევაში უნდა იყოს როგორც შეიძლება მშენებლობა აიგზალოს შეუძლებელი მშენებლობა ეს არის წინსვლა მაგრამ განადგურება ეკოლოგიის სათქმეობა ეს კიდევ მეორე დანაშაული აი ხომ მე მირა პატარა ისტორიიდან მოგიყვეთ ასეთი რაღაც მე პროფესორი მოკლედ თუ შეიძლება ძალიან მოკლედ გეტყვი ხო პროფესორი ვარ არქიტექტორი და ნანახი მაქს ვილიუში მათ ააშენეს მიკრორაიონი რომელშიც საავტორო ჯგუფმა მიიღო მაშინ საკავშირო პრემია. რაში გამოიხატება? ტყეში ისე აშენეს მთელი განაშენიანება მიკროელემენტზე ერთი ხე არ დაუზიანებიათ. და რომ განახათ ესე იგი ადგილი სახლებს შორის მანძილი არის დაახლოებით რამხელა იცით? მინიმუმ ერთი 100 მეტრი, 150 მეტრი. ჩვენი ნორმებით ალბათ იქიდე 2-3 კორპუსი ჩაერთვებოდა. გაუფრთხილდნენ თითოეულ ხეს და აპრილის სამყაროში დიდი მადლობა, დიდი მადლობა. მე კიდევ ერთხელ გაგიმეორებ შეკითხვას, როცა არჩევანი დგას, ასე სამწუხაროდ არ უნდა იდგეს, მაგრამ ხშირად დგას ხოლმე, რა უფრო მნიშვნელოვანია, მშენებლობით მიღებული ეკონომიკური სარგებელი ქალაქისთვის თუ ეკოლოგია და გამწვანება. გამარჯობა, გისმენთ. და გამარჯობა, ბატონო. დიახ, ცოტა ხმამაღლა თუ შეიძლება. ცოტა ესეთი კითხვა დასმული, დედა უფრო გიყვარს თუ მამაო? Ну, თავის თავად ხადია, ეკოლოგიური ეკონომია, იმიტომ რომ ჩვენ ხედავთ თბილისი ანალოგიური კატასტროფის ქალაქი არის. ჰაერისის უფთავესთან მიმართებაში და როგორც ჩანს აი მაგალითად ვაკის პარკში როცა ითხოვდა ინვესტორს სასტუმრო აშენებას იქ უნდა აშენდეს თუ ინვესტორი ამბობს რომ არ ავაშენებს სასტუმროს სხვა აქ უნდა ავაშენოს სხვაგან არ ავაშენებ რა გადაწყვეტილება უნდა მიიღო იცით რა შეესაბამება თუ ვინმე დაამტკიცებს იმას რომ საქართველოსში სასტუმროების როგორც იტყვიან დეფიციტია ტურისტების სიმრავლის გამო მაშინ შეიძლება ამაზე ვიმჭუროთ მაგრამ ისე როგორც ხონდა ხოლმე ის ინვესტორები პროვინციალიზმისკენ არიან გადახრილები იმიტომ რომ ჩვენ ხედავთ ხელისუფლებას ანალოგიურ სიტუაციაში მოექცა პროვინციოლები შეიძლება ყველაფერი ჩვენ დასამწუხოთ მე არ ვიძახი რომ პროვინციოლი მაინც და მაინც სოფლელია არა ვისაც ხოდა მხოლოდ ფულის მანიის კანდიდების ისა აქვს მოთხოვნილება თავი თავად ხადია ევრო ასოცირება რაც გვირჩევ ჩვენ ევროპელები როგორ ცხოვრობენ პირიქით ყიდრობენ ძველ ბინებს ანგრევენ და პარკებს აშენებენ და ჩვენ ყველაფერს უკუ ღმართულად რატომ დავაკეთებთ აი ნარმანია გადიოდა რა ქვია ბუთვალები აი თბილისში იყო როგორც უცხო პლანეტელი რა მოხდა ვერ გაიგო დააბრალეს ნაციონალებს როცა ეს იყო მთელი ბეთანიის მთა დაგვექცან თავზია რა ბეთანიის მონასტერი რას წარმოადგენს უფლისათვის კარგი კი ბატონო ამ თემაზე აღარ საუბრობ დღეს დიდი მადლობა კიდევ ერთ მაყურებელს მოუსმინოთ გამარჯობა გამარჯობა რა თქმა უნდა 21 საუკუნეში ეკოლოგიას დიახ დიახ ეკოლოგიას ალტერნატივა არ აქვს ზინვის ხეობას ხელს ვეღარავინ ვეღარ ახლებს. აქ ვერც ერთი შენობა ნაგებობა აღარ ჩაიდგნება და ვეღარც ჩაიდგნება. პეტიცია გროვდება და ეს არის ერთადერთი ადგილი, თქვენ წარმოიდგინეთ ახლა გერმანიას, ლონდონს რო არ ვიცი პიკადილზე და ცენტრში ხეობა რო მიცეს ღმერთმა. წალკოტად აქცევენ ალბათ. ლონდონში ბევრი წალკოტია მინდა გითხრათ, პარკებს მიაქვს ლონდონი, ასე რომ. პარკები, იმიტომ რომ არ გაქვს ბიზნესმენებმა არ დაიწყეს შენება პარკებში და იმიტომ, თორე და ვერა შეიძლება. კარგი, დიდი მადლობა. კიდევ ერთ მაყურებელს მოუსმინოთ, რომელიც თუ არ ხვდები Skype-ით ვიკავშირდი და გამარჯობა, გისმენთ. გამარჯობა, გისმენთ. თუ არ არის Facebook-ზე წავიკითხავ, მაშინ რამდენიმე კომენტარს მალხას გვილავა გწერს, გამწვანება და ეკოლოგიური მდგომარეობის გაუმჯობესება არის პრიორიტეტიო. ირაკლი წულაია გწერს, ორივე მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, ერთს მეორე არ უნდა გადავაყალოთ და მეორეს პირველი. გივი გომელაური, როცა არჩევანია შემოსავალი და ეკოლოგია, არჩევანი უნდა გავაკეთოთ ეკოლოგიის სასარგებლოდ. ამავე კატეგორიას ეკუთვნის კულტურული მემკვიდრეობა. ამ შემთხვევაშიც, როცა სასწორზე დევს არჩევანი შემოსავალი თუ კულტურული მემკვიდრეობა, ყოველთვის არჩევანი უნდა გაკეთდეს კულტურული მემკვიდრეობის სასარგებლოდ. მანჩო ახვლედიანი, ჩემი აზრით ორივე მნიშვნელოვანიაო, სალომე გიორგობიანი, გამწვანება რა თქმა უნდა, მაგ ადგილას გამწვანებაო, მაიკო მანჟაშვილი, გამწვანება და არა ჩეხვანი. ინო რეხვიაშვილი, ნებისმიერი ეკონომიკური ეფექტი
ეფექტი იქცევა დიდ ზარალად და დანაკარგად საბოლოოდ ტრაგედიადაც მეტის სიხარბის ყოველგვარი გათვლის გააზრების გარშე ეს ყველა ადამიანს უნდა ახსოვდეს. ეკოლოგია მეტად სასიცოცხლო და სერიოზული საკითხიაო. უტა ბიწაზე გზერს სილამაზე ყოველთვის მნიშვნელოვანი და აუცილებელი არ არის, თუმცა არსებული გალამაზება ისიც შეიძლება რომ არაფერი შეიცვალოსო. მაკა მარჯანიძე სამშენებლო დეველოპერული კომპანიების მფლობელთა გარდა ყველა ერთმნიშვნელოვნად გამწვანებას მიანიჭებს უპირატესობას. უკვე კატასტროფამდეა მისული თბილისის განაშენიანება და ესენი ვერაფრით ძღებიან უამრავი ავარიული შენობა ქალაქში, მაგრამ მაინც და მაინც ახლები უნდა ჩააკვეხონ ან ერთსართულიანი სახლების ადგილზე 10 და 12 სართულიანები წამოჭიმონ. მინიმალურ მოგებას არ ჯერდებიან და ისე დაამახინჯეს თბილისის ცენტრი. აღარ თბილისელობა მოგინდება და აღარ შობლიურ ურბანში ცხოვრებაო. გამწვანებაო, წერს ერთი უცნაური სახელის მქონე ადამიანი, დავით ბერიძე, ნორმალურ ქვეყანაში პირველი მეორესთან პირდაპირ კავშირშია, რაც მეტია სიმწვანე და სივრცე, მით უფრო ფასობს ადგილი ხათო ბიწაძე, რომელი მშენებლობებით და კონკრეტო იქნებ სათამჯენები ისევ ქალაქის ცენტრში. დიახ, სწორედ ამაზე არის საუბარი. და ერთი მაყურებელი Skype-ით გვიკავშირდება, თუ არ ვცდები, ოღონდ ვიდეოს გარეშე. გამარჯობა, გისმენთ. გამარჯობათ, მოგესალმებით, ბატონო მერა. მე ჩემი აზრი მინდა გამოვთქვა და ყოველთვის ამაზრზე ვიყავი, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ არ ქონდა ეს ტრაგედია ჯერ მომხდარი არ იყო თბილისში. რა თქმა უნდა, პირველ რიგში მე პირადად დიდ უპირატესობას ვანიჭებ გამწვანებას, ვინაიდან თუ არ გვეყოლება ჯანმრთელი ადამიანები და თუ არ გვეყოლება ჯანმრთელი მოსახლეობა, არავის არაფერში არ ჭირდება ის ნაგებობა შენობები. როდესაც ბაძავს საქართველოს დაუშვა და მთავრობა სხვა ქვეყნებს, ისიც უნდა გაეთვალისწინონ, რომ იმ ქვეყნებში პირველ რიჩი რა თქმა უნდა ჯანმრთელობას ანიჭებენ უპირატესობას და რა თქმა უნდა ანიჭებენ უპირატესობას გამწვანებას. და დავეთანხმები ჩემს წინა გამომცვლელს, ვინც ტელეფონით იყო შემოსული, რომ რა თქმა უნდა უფრო დიდი უპირატესობა ენიჭება საერთოდ, როდესაც ყიდულობ ადამიანის სახლს, სადმე არ აქვს მნიშვნელობა რა გარემოა იქ, რამდენად შეესაბამება შენს ჯანმრთელობას და რამდენად დაუშვათ უზრუნველყოფილი იქნება ასე ვთქვათ შენი ჯანმრთელობა და შენი შვილების ჯანმრთელობა და მომავალი აი ამ ადგილას. და არა ისე რომ იმ დღეს მაგალითად იყო სოციალურ ქსელში ატეხილი ძალიან დიდი ამბავი, როდესაც იყო განცხადება გაკეთებული, რომ სასტუმრო მეტეხის მოპირდაპირედ, სადაც არის ფარნავაზის ძეგლი და სკვერი, იქ მიმდინარეობდა ხეების გაჩეხვა. და როდესაც შეკითხვა დაუსით იმ წუთას მიმდინარე ტელეობიექტივში მიწვეულ სტუმარს, ქალაქის გამგეობიდან იყო ქართული ოცნების წარმომადგენელი, მან ასეთი განცხადებაც კი გააკეთა, რომ თურმე ეს იყო ძველი მთავრობის მიერ გაცემული უნებართო მშენებლობების შესახებ და ამიტომ ამათ არაფრის გაკეთება და შეცვლა არ შეუძლიათ. ამიტომ მე ნამდვილად ვერ დავეთანხმები ამას და პირველ რიგში უნდა იყოს პრიორიტეტი ხალხი და მოსახლეობა და არა ვიღაცის ჯიბის გასქელება ერთჯერადი შენობების. გასაგებია. დიდი მადლობა იმისთვის, რომ დაგვირეკეთ. კიდევ ერთ მაყურებელს მოუსმინოთ. გამარჯობა, გისმენთ. მოგესალმებით, ბატონო მერაბ. დიახ. ეს იგი ეკოლოგიაზეა საუბარი. ეკოლოგია თუ ეკონომია? ეკონომიკა. დიახ, ეხ ნუ ეკოლოგია თუ ეკონომია, მაგრამ თუკი კატასტროფას იწევს ეს ეკოლოგიური განადგურება, მაშინ ეკონომიაა თავისთავად არ იქნება ჩვენთან, ცხადია. კარგით, ან წარმოიდგინეთ, რომ ნაცირლები, ნაციონალისტებისა და ამ ეგრეთებული ახალ ხელისუფლების დროს შევადაროთ ერთმანეთს, ვინ უფრო გაჩახა თბილისის სიმწვანე. შევადაროთ ერთმანეთს, ესე იგი ერთ-ერთზე გამოდის რა. ეს პოლიციის შენობაო და სულ ყველაი ბაღებში, მწვანეებში ჩადგეს, ეს ყველა მიცით. მერე დამატებული ჩეო ბატონო, კომუნისტების მიერ ნაძირელა, კომუნისტების მიერ ნალოლიავები იპოდრომი. იპოდრომი ჩვენი საჰაერო ფილტვები გაანადგურეს და ჩვენ ამაზე მოკლე შარტვაში რამდენიმე ჯერ ხონდა გამოკითხვა და 30 ხე ძირი მოსწრეს იქა ივანიშვილის ბრძანებით, რომ იკორპუსები გააკეთონ და მაშინ სად არის აქ ეკონომია თუ ეკოლოგია? თუ კი ეკონომიას აკეთებს იმიტომ რომ გასაგებია. დიდი მადლობა, კიდევ ერთ მაყურებელს მოუსმინოთ. გამარჯობა, გისმენთ. მე რა გამარჯობათ. დიახ, რა არის უპირატესი ეკონომიკური მოგება თუ ეკოლოგია? მოგესალმები, მე რა, ჩემო კარგო, ძალიან გაფასებ თქვენს ჟურნალისტურ მოღვაწეობას, ვაფასებ ძალიან. მადლობა. ეხა ძალიან გთხოვთ რა, ერთი იმით შემოვალ მე და თუ შეიძლება შემდეგ გადაცემაში ან როდისმე გაითვალისწინეთ. პირადად მაინტერესებს, პირადად რომელი სამინისტრო თავის ჯიბეებიდან ან ხელფასებიდან დადებს ამ თანხებს და არა 40 მილიონი თუ 50 მილიონი ეს ბიუჯეტი და რომ დებენ რა თანხებს? ეს ადვილია რა, ეს ადვილია, ეს ბიუჯეტის ფული, ეს ჩვენი ფულია. რა თანხებს დადებენ?
თანხები აი შესაწირია თუ დახმარება, კაცო, თანხა წოდებ. შენი ხელფასიდან დადე ჯერ პირველად, გვაჩვენე მაგალითი და მერე დადე ჩემი ბიუჯეტიდან ის 40 თუ 50 მილიონი წოდებ, არა? პარლამენტმა რო გადარიცხა 1 მილიონი ლარი, ეს ხელფასებიდან კი არ გადარიცხა. ხო, გასაგებია კი. თუმცა ზოგიერთა შეიძლება ხელფასებიდანაც გადარიცხა. კარგი, დიდი მადლობა. კიდევ ერთ მაყურებელს მოუსმინოთ, გამარჯობა. გამარჯობათ. დიახ. რა არის ის ის ბატონო მე? ცოტა ხმამაღალ თუ შეიძლება. მე ცხოვრობდი იმაში, პლეხანოვზე და გადმომაგდეს ვარკეთილში. ხო და აქა ჰაერზე ვარ. ვისაც ჰაერი უნდა ზაგესის განაპირა. ვარკეთილი იქით კოჯრისკენ მიმავალი გზებზე აშენოთ ბატონო სახლები და იცხოვროთ ზაგესში იქით რა კარგი ადგილი გახდა კი ბატონო მაგრამ ქალაქში რა უნდა მოხდეს თქვენი აზრით ქალაქში ეკოლოგია ხეები გააშენონ დასასვენებელი პარკები იყოს ზაგესში ქალაქში დაწურთულია უკვე სად რა უნდა აშენო? გასაგებია, კარგი, დიდი მადლობა. მოკლედ, თქვენ რას ფიქრობთ, რას თუ ასეთი არჩევნების წინაშე დგება ქალაქის მართველობა, მშენებლობის მიღებული ეკონომიკური სარგებელი თუ გამწვანება და ეკოლოგია რა უნდა აირჩიოს თქვენი აზრით? გამარჯობა, გისმენთ. ლოც მე წარმოვადგენ თვითონ ერთ-ერთ სამინისტროს და სამართველოს უფროსიო და თელმა ჩემმა სამსახურმა რეალურად მიიღო მონაწილეობა ამ პროცესებში. კი ბატონო. რომელ სამინისტროს წარმოადგენთ? მთიანეთის რეგიონალურმა სამართველომ, სოფლის მეურნეობის სამინისტროს. სოფლის მეურნეობის სამინისტროს წარმოადგენ მთიანეთის რეგიონალურმა სამართველოს ყველა თანამშრომელმა მიიღო მონაწილეობა ამ აქციაში და საკუთარი ხელფასიდან გარკვეული შენატანი გავაკეთეთ. კი ბატონო, დიდი მადლობა ძალიან ამისთვის. კიდევ ერთ მაყურებელს მივესალმოთ, გამარჯობა. ალო, ალო. დიახ, გისმენთ. ხო, გამარჯობა ბატონო, მე მეცეც ისე თქვა მინდა და მოკლედ გეტყვით ძალიან. თუ გვინდა რომ ეკოლოგიაც კარგი ქონდეს, ეკონომიკაც კარგი ქონდეს, წინსვლა ქონდეს ქვეყანას, ჩვენ უნდა შევხედოთ, ახლა კი არ უწინდოთ ის ჭუჭყი, რომელმაც ღმერთის რისხვამ გამოიწვია, არამედ ჭუჭყი უნდა გავწვინოთ ჩვენ სულებში. აი, იქიდან უნდა დავიწყოთ და დაუბრუნდეთ ცოცხალ ღმერთს, რომელიც ბიბლიაშია და არა დახატულ ღმერთს, რომელიც 10 საუკუნეა ვეთაყვანებით. აი ეს არის ღმერთის გამოწვევი რისხვი და ის ღმერთის არამოსაწონეები ვარ ჩვენ ჩემო გარდა თუ კიდე მოსაწონეები კარგი თქვენ პოზიციაც გასაგებია დიდი მადლობა კიდევ ერთ მაყურებელს მოუსმინოთ გამარჯობა გამარჯობათ დიახ გისმენთ მაგრამ რა თქმა უნდა ეკოლოგია და კიდევ და კიდევ ეკოლოგია ჩვენი თები ჩვენი სოფლები ჩვენი ქვები ერთი ზამთარი მოიდეს ერთი ზამთარი რომ მოიდეს ფლიერად დაგვიზიანდება თუ ეკოლოგიას არ მივახცევს უამრავად. თუ ტყეების გაშენებას არ დავიწყებთ 25 წელიწადია ეს ტიპის ენერგია არ დარკულა ასა. გარდა კათალიკოს პატრიარქის ინიციატივისა. ეკოლოგიას უნდა დაუბრუნდეს. რესტორნების მშენებლობას უნდა დავანეროთ თავი და ეკოლოგია ენერგიას უნდა დაარღოს ძალიან ბევრი ტყე რომ იჭრება ერთი ძირი ენერგია არ იბება რაიონებში. წყალში აქვს ჩვენი სოფლები და ზამთარი ერთმან უკრავს რომ დიდი მოვიდეს თორემ გაზაფხულზე აღარ გვექნება არც მთა არც პარი გაიცვალისინოთ ეს და ხელმძღვანელობა თქვენი აზრით გასაგებია მოკლედ რას ფიქრობთ თქვენ რა არის უპირატესი ინვესტიციები მშენებლობები თუ ეკოლოგია და გამწვანება გამარჯობა გისმენთ გამარჯობათ დიახ მე ვფიქრობ ცოტა უცნაურად არის კითხვა დასმული. უცნაურად დავს, იმიტომ რომ ასეთი უცნაური რეალობის წინაშე ვარ. და არ უნდა იყოს და ამ უცნაურობასთან არ უნდა კონდეს საქმე. რა თქმა უნდა პირველ რიგში ეკოლოგია არის საჭირო და განვითარება ქალაქის თუ გვინდა ჯერ კიდე იმ საზის გარდა დამპალ კომუნისტებს ქონდა თბილისის განვითარების მიღმა, როცა თბილისის ზღვა უნდა ყოფილიყო თბილისის ცენტრი. შეიძლება მაგაზეც ფიქრი და თუ მაინდა მაინც შენებლობა არის, მაგ მიმართულებით განვითარდეს თბილისი ჯობია მე მგონი. კი ბატონო, თბილისის ზღვაზე, სხვა შორს ითქვა რომ ზოოპარკიც იქ გადავა. კიდევ ერთ მაყურებელს მოუსმინოთ, გამარჯობა. გამარჯობა. დიახ, გისმენთ. მე პირველ რიგში მოგესალმებით და მინდა წუხარება გამოხატო ამ ტრაგედიის გამო და მე დღეს უყურებ ეს სიტუაციას თბილისის განვითარების გეგმას და რა თქმა უნდა მშენებლობაც, იმიტომ რომ ქვეყანა ქალაქი არ განვითარდება, მაგრამ ეკოლოგიის ფარგლებში რა თქმა უნდა ალბათ მოგეხსენებათ სპორტის სასახლის მიდამოებში ისე საოცრად ჩენდება კორპუსები
ფართები და რაც ფართები აქვს გამოყოფილი 95%-ში იყენებენ იმ ფართს, აშენებენ და არანაირი ეზო, არანაირი პარკირება, არაფერი არ არის. ეს არის მთავარი პრობლემა და ეს რომ მოგვარდეს, ანუ ყველა ეს ყველა კორპუს თავისი ეზო კონდეს, პარკი კონდეს, თავისთავად ეკოლოგიაც იქნება ავტომატურად. კი ბატონო, გასაგებია, მოკლედ თქვენ რას ფიქრობთ, დაგვირეკეთ 227-339-239, როცა არჩევანის წინაშე დგას ქალაქის ხელისუფლება, თქვათ ეკოლოგიას მიენიჭოს უპირატესობა თუ ინვესტორს და მშენებლობას და ეკონომიკურ განვითარებას, თქვენი აზრით რა უნდა აირჩიოს ამ შემთხვევაში, რას უნდა მიენიჭოს უპირატესობა, ეს არის ჩვენი დღევანდელი გადაცემის შეკითხვა, რას ფიქრობთ, შეკითხვა ბუნებრივია, დავსვით იქინა გამომდინარე, რომ ძალიან ხშირად აპელირებენ ქალაქის მესვეურები, რომ ქალაქში შენებლობებს ვერ შევაჩერებთ და ნებართვები იმიტომაც გაიცემა, რომ ეს ინვესტიცია იყოს, შენებლობა იყოს და რაღაცები შეიძლება შეეწიროს, მაგრამ ის მაგრამ სხვა ხეები დარგონ და ასე შემდეგ. რამდენად მისაღებია თქვენთვის ასეთი მიდგომა? გამარჯობა, გისმოდთ. გამარჯობა. დიახ. ჩემი აზრით, რავი, ერთმანეთს აი ზამანჩა უნდა ეწინაოდა გოცრო, სახელმწიფო პოლიტიკა უნდა იყოს ისეთი, რომ თუ რომელიმე მშენებლობა, რომელიმე ხეს აზიანებს, ხუთჯერ მეტი ხე უნდა ჩარგოვინონ და მხოლოდ ჩარგო არ შველის საქმეს, მე იმ ხეს მოვლა უნდა და გაზდა უნდა და ხშირად. ხო, მაგრამ ის ხე იძლევა 10-15 წლის მერე ეფექტს. ბატონო? ჩარგული ხე იძლევა 10-15 წლის შემდეგ ეფექტს და ის დასრულ ხეს რომ მოიჭრა. ხონუ ეხა იმ პასუხისგებლობა უნდა აკიდოს ეხა როგორც ეხა მერეა რომ გამოვა და ჩარგავს ხერს და მერე ის ყველა ნერგი ხმება იმიტომ წყალი არ წერცებია ეგრე არ უნდა არა მე სხვა რამეს ვამბობ რომ ერთის რას დასრული ხის მაგივრად ჩარგო ნერგი სხვადასხვა რამეა დასრული ხე და ნერგი არა ე კი თავისთავად მაგრამ ნუ ქვეყნისთვის ჩემი აზრით ეკონომიკა ძალიან მნიშვნელოვანია და ასევე მნიშვნელოვანია განსხვავება მე კი ბატონო, გასაგებია თქვენი მოსაზრება და კიდევ ერთი მაყურებელი ახალზე, გამარჯობა. გამარჯობა ბატონო მე. დიახ, გისმენთ. მე მოსამძიმრე ყველა დაღუპული ოჯახს პირველ რიგში. რაც შენ საკითხე თორე წამოჭერი. შენებლობა უნდა იყოს დასაშვებ ადგილზე და არა ატენის ქუჩაზე, სპორტის სასახლის უკან და ასე შემდეგ. მცხეთის ქუჩაზე ყველას რომ მოუნდა ცენტრში აშენება. რამის ქარხნები გააშენონ კიდე იქი, რომ მისცენ პატარა ბიძგი. შენებლობაც უნდა იყოს. ზღვა აგერ ამხელა ტერიტორიებია. ყველას უნდა სკარაბლიან აბალ. ტალახიანი ბაშმაკები ჩამოდიან და ყველას უნდა ვაკეში ცხოვრება. მე სოლოლაქში ვერაზე დავიბადე, გავიზარდე, მაგრამ ახლა ვცხოვრობ გდანში და ვენაცვალე იმ ადგილს. მანქანის გასაჩერებელიც მაგ და ყველაფერი სუპერმარკეტები თუ რამე არ გასაგებია. გასაგებია თქვენი პოზიცია, დიდი მადლობა. ჩვენი გადაცემა ამასობაში დასასრულს მივახლოვდა. მე მივესალმებით ამ თასათიანს, გვაქვს ანონსი მისი გადაცემის ინტერნეტ პალიტრის. გამარჯობა თამთა. გამარჯობა მერაბ, მოგესალმები, მივესალმები პალიტრატევის მაყურებელს. ჩვენ ზუსტად 9 საათზე ვართ პალიტრის პირდაპირ ეთერში და რა თქმა უნდა, ყურადღებას ვამახვილებთ ინტერნეტის ამბებზე. დღესაც პრინციპში ჩვენი მთავარი თემა არის ის სტიქია, რაც დაატყდა თბილისს თავს და ჩვენ შევეცდებით გადავავლოთ თვალი, როგორ უბრუნდება ნელ-ნელა თბილისი ცხოვრების ჩვეულ რიტმს და უახლეს ინტერნეტ ამბებს მივაწვით ჩვენს მაყურებელს და ასევე ერთად გადავავლებთ თვალს მსოფლიო ამბებსაც, სადაც ასევე სამწუხაროდ ვერ ვიტყვი რომ კარგი სიტუაცია და საკმაოდ ნეგატიური ამბები გვაქვს მოკლედ და იმედი მაქვს რომ მალე გადავალთ პოზიტივზე და კარგი ამბებით დაუბრუნდებით ჩვენს მაყურებელს. მეც მაგ იმედით გემშვიდობები, დიდი მადლობა, ეს იყო თამთა ასათიანი. მე კი გეტყვით რომ ხვალ გვაურვის ნახევარზე იქნება გადაცემა მოკლედ ჩართვა ეთერში, ასე რომ ხვალამდე.